25 მარტი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღეა. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფეშიომ სიუნში საზეიმო პარაკლისი აღავლიან და მრევლს ქადაგებითაც მიმართა. ღვთისმსახურებას პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე დაესწრნენ. გიორგი აბაზაძე ამბობს. მრავალსაუკუნოვანი ავტოკეფალიის აღდგენის 108 წლის თავზე სიონის საკათედრო ტაძარში სამადლობელი პარაკლისი საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ წმინდა სინოდის წევრებთან ერთად შეასრულა. შემდეგ კი იმ სასულიერო პირთა სულისმოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადა, რომლებიც საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისთვის რეპრესიებისა და შევიწროების ფონზე იბრძოდნენ. აი ამ პერიოდს ასე ახასიათებს წმინდა კათოლიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. დიდი რუსეთის ეკლესიის თავი ვერ მიუდგა პატარა საქართველოს ეკლესიის სხეულს. მან მოაშორა საქართველოს სულის ხელმწიფე. მადლობა ღმერთს, ჩვენი ეკლესიაც და სახელმწიფოც თავისუფალია, დამოუკიდებელია, მაგრამ ეს კიდევ უფრო მეტად ვალდებულებს ჩვენ, რომ ვიზრუნოთ და ვიშრომოთ ამ თავისუფლების შენარჩუნებისა და გამტკიცებისთვის. ისტორიული თარიღისადმი მიძღვნილ ღვთისმსახურებას პრეზიდენტი, პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე და ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. როგორც გავრცელებულ მისალოც ტექსტებში აღნიშნეს, ავტოკეფალიის აღდგენის დღე არის შეხსენება იმისა, რომ სულიერი ფასეულობები, ისტორიული მემკვიდრეობა და სახელმწიფოებრივი აზროვნება განუყოფელია. 1917 წლის 25 მარტს ქართული სამღვდელოების საგანგებო კრებაზე მიღებული გადაწყვეტილებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია აღდგა. ეს გახლდათ ეროვნული თვითმყოფადობისა და ქართული სახელმწიფოს სუვერენიტეტის შენარჩუნებისთვის ბრძოლის უმნიშვნელოვანესი ეტაპი. ისტორიული სამართლიანობის აღსადგენად მაშინ ჩვენი ქვეყნის საუკეთესო მამულიშვილები, როგორც საერო ისე სასულიერო პირები იბრძოდნენ, რითაც განამტკიცეს ჩვენი სახელმწიფოებრიობა. თუმცა მაშინ ეს მხოლოდ ბრძოლის დასაწყისი იყო. მსოფლიო საპატრიარქოს მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ოფიციალური აღიარება 1990 წელს მისი უწმინდესობისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის უდიდესი ძალისხმევითა და ავტორიტეტით მოხერხდა, რისთვისაც გულითადად მადლობას ვუხდი მას. ილია ჭავჭავაძის, დიმიტრი ყიფიანის, ექვთიმე თაყაიშვილისა და მრავალი სხვა მამულიშვილის ძალისხმევით ეკლესიამ დაიბრუნა თავისუფლება, რაც ერისა და ბერის ერთიანობისა და საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის ქვაკუთხედი გახდა. აღსანიშნავია, რომ ჩვენი ავტოკეფალიის ოფიციალურად ცნობა საერთაშორისო დონეზე მხოლოდ 1990 წელს უწმინდესისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უდიდესი პირადი ძალისხმევისა და ავტორიტეტის წყალობით მოხერხდა. ამგვარად საბოლოოდ აღდგა ისტორიული სამართლიანობა და ქართულმა ეკლესიამ მსოფლიო დამოუკიდებელ და თანასწორ მართლმადიდებელ ეკლესიათა შორის კუთვნილი ადგილი დაიკავა. მიმდინარე წელს ჩვენ დედა ეკლესიასთან ერთად ვემზადებით დიდი საეკლესიო და საერო საიუბილეო თარიღისთვის. 2026 წელს ქრისტიანობის საქართველოს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის აღსანიშნავად. ეს იქნება განსაკუთრებული არაერთი ღონისძიებით დატვირთული წელიწადი, რომელმაც მთელ ერს და მსოფლიოს უნდა გააგებინოს ჩვენი წარსული, ჩვენი ისტორია, ბრძოლით გამოვლილი საუკუნეები, მოხვეჭილი სახელი და დიდება. მეხუთე საუკუნეში მოპოვებული ავტოკეფალია საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას რუსეთმა 1811 წელს გაუქმა და მას ეგზარქოსების მეშვეობით მართავდა. ერთი საუკუნის შემდეგ 1917 წლის 25 მარტს კი სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში ავტოკეფალიის აღდგენის აქტი მიიღეს და პატრიარქად კირიონ მეორე აირჩიეს. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალურობა მსოფლიოს ყველა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ აღიარა, მაგრამ არ არსებობდა ამის წერილობითი დასტური. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა წილუძღოდა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას მაშინ და შემდგომ, როდესაც ამ ავტოკეფალიის აღიარებაზეა საუბარი, აი მაშინ შეიძლება დავფიქრებულიყავით უკვე სერიოზულად, რომ კიდევ სხვა პროცესებიც იყო მოსალოდნელი და მართლაც ასე მოხდა. 91 წლის 9 აპრილს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას წილუძღოდა ეს ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარება. ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ ქართველმა მღვდელმთავრებმა ბრძოლა სწორედ მისი ოფიციალურად აღიარებისთვის დაიწყეს. ეს ისტორიული კადრები 1990 წელს სტამბოლში კონსტანტინოპოლის მსოფლიო საპატრიარქოშია გადაღებული. მაშინდელმა მსოფლიო პატრიარქმა დიმიტრიოსმა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის საქართველოს ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალიის აღიარების დოკუმენტი გადასცა. ამით ილია მეორის ძალისხმევით მსოფლიო საპატრიარქომ ოფიციალურად განმეორებით კვლავ სცნო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალურობა.